ჩვენ გვინდა რომ ღია და გულწრფელი საუბარი თავდაცვის მინისტრსა და პანკისის ხეობაში მსხურებ ახალგაზრდებს შორის რამდენიმე საათი გაგრძელდა. სოფელ ომალოში ჩასულმა თინათინ ხიდაშელმა ადგილობრივებს გააქტიურებისკენ მოუწოდა და ქართულ ჯარში სამსახური შესთავაზა. მინისტრის თქმით, ქართული ჯარი ყველასთვის ღიაა. ჩვენ გვინდა რაც შეიძლება მეტად ჩაერთოს ხეობა, აქაური ახალგაზრდები, ყველა იმ პროექტებში, რომელსაც თავდაცვის სამინისტრო ახორციელებს. საქართველოს ყველას სამშობლოა და ყველას სამშობლოა. მიუხედავად ეროვნებისა, ეთნიკური კუთვნილებისა, რელიგიისა, და ეს გვინდა რომ იცოდეს ყველა. ჩვენ ესეთი გასვლები დაგეგმილი გვაქვს მთელ საქართველოში და შემდეგი თვენახევრის განმავლობაში შევეცდებით მოვიაროთ მაქსიმალურად ბევრი სხვადასხვა ხეობა, ბევრი სხვადასხვა სოფელი, სხვადასხვა ადგილი ჩვენს ქვეყანაში, იმისაც რომ ჩვენს მოქალაქეებს რწმენა კონდეთ აბსოლუტური პირადად ჩვენგან მიიღოთ ეს დაპირება, რომ ქართული ჯარი ყველასთვის ღიაა. თინათინ ხიდაშელის შეთავაზებით დაინტერესებულმა პანკისელმა ახალგაზრდებმა მინისტრთან საუბარი მათთვის პრობლემურ რამდენიმე საკითხზე გააგრძელეს. მთავარი თემები: ლოცვა, რელიგიური დღესასწაულების აღნიშვნა, კვება ჯარში და სხვა ფუნდამენტური უფლებები. არანაირ შეზღუდვას არ ვაკეთებთ არც კვებაზე, არც ლოცვაზე, არც დღესასწაულებზე, მაგრამ იერსახე ყველა სამხედროს უნდა კონდეს ერთნაირი, როდესაც წესში ვდგავართ, რა თქმა უნდა. პანკისელ ახალგაზრდებთან შეხვედრაზე თავდაცვის მინისტრმა არაერთხელ ისაუბრა შეიარაღებული ძალების ღია კარის პოლიტიკის შესახებ, რომ თავდაცვის სამინისტრო და საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბი მზადაა სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლები კიდევ უფრო აქტიურად ჩართონ საერთო საქმეში. მიმდინარეობს საკონტაქტო სამსახურში მიღება და შესაბამისად სამხედროებთან ერთად ჩამოვიდით, რომ სრული ინფორმაცია გქონდეთ, რა საბუთები ჭირდებათ, რა პროცედურა უნდა გაიარონ, რა წესები მოქმედებს იმისათვის, რომ გავუადვილოთ ჯარში სამსახური. თავდაცვის მინისტრმა ადგილობრივებთან შეხვედრაზე ასევე ესაუბრა ეროვნული თავდაცვის აკადემიის ახალი ინიციატივის შესახებაც. ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს თავდაცვის აკადემია ეროვნული გამოცდებისთვის მოსამზადებელ კურსებს თავად შესთავაზებს და პანკისის ხეობის ერთ-ერთ სოფელში რეგულარული მეცადინეობები ჩატარდება. თინათინ ხიდაშელის განცხადებით, საკონტრაქტო სამსახურში ჩარიცხვასთან დაკავშირებით საბუთების მიღება კრწანისის ეროვნული სასწავლო ცენტრის გარდა უახლოეს მომავალში კახეთსა და სხვა რეგიონებშიც იქნება შესაძლებელი. ჩვენ მზად ვართ, რომ ჯარში მივიღოთ ყველა. თქვენი გადასაწყვეტია თქვენი შვილების არჩევანია. ძალით ჯარში არავის არ წავიყვანს. ამიტომ რომ ჯარით სამხედრო მოსამსახური არ არსებობს. მაგრამ ვისაც აქვს სურვილი რომ იმსახუროს ჯარში, ქართული ჯარი ყველასთვის